Ugotwebiarat socialur ქსელებში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა მილიონერი თემურ უგულავას და მოდელი ნინი ნებიერიძის ურთიერთობა. სანამ უგულავას მეუღლე ბაია დავითაია სასამართლოში თავისი უფლებებისთვის იბრძვის და განქორწინების შემდეგ ქონების ნახევარს ითხოვს, ბიზნესმენმა თავის ბევრად ახალგაზრდა რჩეულთან ერთად ახალ სახლში რემონტის დასრულებამდე გადაინაცვლა. Როგორც ნინი წერს, ის და თემური უკვე ახალ ბინაში არიან. მიუხედავად იმისა, რომ რემონტი ჯერ არ დასრულებულა. Როგორც ჩანს, ქორწილიც აღარაა შორი პერსპექტივა. Ალბათ ეს მას შემდეგ მოხდება, რაც უგულავა ბაია დავითაიას ოფიციალურად გაეყრება. მანამდე კი საქმე სააპელაციო სასამართლოში გადაინაცვლა. რაც შეეხება მილიონდრის ახალგაზრდა მეუღლეს, ნინი ქმარს გამუდმებით უხსნის სიყვარულს სოციალური ქსელის საშუალებით და ერთობლივ ფოტოებსაც აქვეყნებს. ერთ-ერთ სურათზე მოდელი ოთარ ჭილაძის ცნობილი ლექსის, გარეთ ისევ წვიმს ფრაგმენტს წერს: შენ ხარ ოთახში ჰაერზე მეტი, მიმართავს ნინი მომავალ მეუღლეს. ნინი ქართულ მოდელებს შორის ალბათ იმ მცირე გამონაკლის მიეკუთვნება, რომლებიც საკუთარი სილამაზის დემონსტრირებას არ ერიდებიან. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრება თემურ უგულავას დაუკავშირა, როგორც ჩანს, მისგან არანაირი აკრძალვა არ აქვს. შესაბამისად, სოციალურ ქსელში თამამ ფოტოებსაც ხშირად აზიარებს.